ce își poate păsă. A, ori, da, ar da, da. Pașui, Bogoare, mi-a zis că ar fi dat ves și să cam tot ce mi-a dat de biserică și dat pe lui Lui. La gastul lui Mirea, o da, de tăi de cum vreau să se vreau. A, ori, da, S-a plășit, a spus că le-a dat să dat gastul lui pe să cam tot ce mi-a dat. Mă, de bădă, mă, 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 Gasfabule, reacția. Și poți să-ți arăți să-mi te fac. Megobar, megobar. Ce zic? Care e din Dan Pius? Ezerașul
ოლიგარქი, ცნობილი აჭარი, არაქსის აჭარი, რომელიც ის ძარცოვდა ეს ბიზნესმენებს, ჯარს, შემდეგ მეკობრებს, სინებს, ახლა გაგადმიერდა და ჩვენ BBC-ს Thank you.
პარლამენტი აკრძალესი პარლამენტი არის მრავალპარტიული ორგანო და ხალხის მიერ არჩევიან დეპუტატები რა თქმა უნდა საქართველოს მასშტაბით ნაციონალურ სისტემაში აქ ბერი ხელსაუბრე და პარლამენტის არჩევნა პროცესი მიერს კონსულტაცია გამართულა ასან დაკავშირება საბოლოო პროცესში მაგრამ შეიძლება პოზიცია კი ნაცია უნდა იყოს პროცესის მიერ ეკრანი შემოატრია ლეორო, წავიკითხო რა წესები ინტერესებია, სუბიექტური კერძო ინტერესები. ასევე გამოსავალ იმას რომ გუშინაც მოძრაობის ფრაქცია დატოვა სამდეპუტატმა, კიდევ პრო მეგათო გამოდგა ეს პროცესი, რასაც მოძრაობის მოძრაობის დაშლა 20% უნდა დაბრუნდება დიდი ბოლოების თანახმად, მე მგონია რომ ეს გააქცევა თავარი ტელეფონი კომისიაში ეს დოკუმენტი და დაგვაგნერ ჩამოვიდეს საქართველოს ოფისში ეს დაბადებით გასულობდი დისკუსია ტელეფონი გაიცნობს ამას სწორად გაანალიზებ. ამიტომ კიდევ ახლა გამეთახმები შენ ამაში
დამეთახმეთ, არ ვიქნებით რომ დაგურებელი არის ის. დამეთახმეთ ამაში, რომ აქ არის არაფოლო ორგანიზმის სტანდარტი, მაგრამ ეს არის ანტისაფუძვლიანი პრინციპები, რეკომენდაციები, ნამიჯები, როცა შენ თვითონ გაქვს გაუგმებელ ფურსების მიმართებისთვის ვიზები, რომელსაც არ ფლოს ამის შემდეგ და დღეს იყო 15 წლის შემდეგ საქართველოს ომიდან რუსეთის მიმართებისთვის ვიზების სტატუსებიც, ეს არის არამარტო ორგანიზმის სტანდარტი, ეს არის საქართველოს წინააღმდეგ Ხალხი უნდა დაისაჯო, რაღაცის თვის. ანუ
სახელმწიფო უცნაური იყო, ანუ შეიან საქართველოს მოქალაქეებს რაღაცის გამო და შარშაძე დელი სტატისტიკა, ეს არ არის სტატისტიკა, რომ სხვა შეიძლება უკრაინაში იყოს შეკრებილი, რაც გასაც მე მიანიშნებს. აი რატო შუა სინთოს მოიქნევს ხელები? 20 წელი გავიდა ამ პარტნიორობით, ხო? 20 წელი გავიდა პარტნიორობიდან. ყველაზე უხეში მიდგომა ვიზების გაცემის მოხდეთ არის საქართველოს მოქალაქეების ორგანიზაციას მოგავიდა. პირდაპირ ფენები არ დაწესდა 20 წელი გავიდა ოკეანოგრაფების დაწყებიდან და ასევე როსფერ ვაჭრობის შეთანხმებას არ მოეწერა ხელი 30 წელია გასული. ამ პარტნიორული ურთიერთობებიდან რა უნდა ერთი სამეული სამესამის მოგვარებას. Мне гоня რომ შემდეგ პერიოდში აუცილებლად უნდა დაინტერესდეს ამ საკითხებით და უნდა მოგვარდეს სამივე პრობლემა. სამი არის პრობლემა, მე ასე ვარია, პირდაპირ ფენები აშშ საქართველოს შორის ამასე იმედია შემდეგ პერიოდში ისწრებს. ეს არის ასევე სამიზო რეჟიმის გამარტივება ჩვენი მოქალაქეებისთვის, როგორც გაუგონარია საქართველოს მოქალაქეებზე 17% და მესოპელი პედრები 63-დან 58%-ამდე და შემდეგ პერიოდში იმედია ისწრებს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმის შემოღებას. თავარი ტელეფონი პრეზიდენტის სამდოს ამბიალელი ასე სპეკულირებს უბრალოდ დასანანია და ეს ყველაფერი რაც შეეხება ვიზის ამის გაცემას ეს არის საქართველოს თავობის ექსკლუზიური უფლება თუ მაგალითად თავობას მიაჩნია რომ პრეზიდენტის ვიზები არ წააგება საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღებას ამ შემთხვევაში თავობას აქვს კონსტიტუციის მენეჯერის სრული უფლება პრეზიდენტს არ მისცეს თავობა ვიზიტზე. მას შემდეგ რა ჩვენ გვეშინია რომ ჩვენ გვეშინია არა ჩვენ გვეშინია რომ პრეზიდენტის ვიზიტი და მისი განცხადებები დააზიანებს ჩვენს რაღაც კანდიდატის სტატუსის მიღების გზას. თქვენ მოისმინეთ პრეზიდენტის განცხადებები საქართველოს პარლამენტის შენობაში რაც ამას ხდება ოხსენება და დამეთანხმებით რომ ეს განცხადება პირდაპირ ეწინააღმდეგება საქართველოს სრულს მიიღოს კანდიდატის სტატუსი დეკემბერში. რა თქმა უნდა ასეთ პირობებში არა პრეზიდენტის განცხადებები ეს რა ეწინააღმდეგება არა მე არის არ ვარო თავრობას არ გაუწია შეიძლება თქვენი თანხმობა შეიძლება მოგერიქი გასის მე არის სამის თავრობის პრეროგატივა მაგრამ შეთვის ლოგიკური იქნება ეს თუ თავრობას ეშინია შემდეგში პოსტერობით სიტყვა პრეზიდენტის არასწორი განცხადებების თემა ჩვენ მოისმენთ პრეზიდენტის განცხადებები რომელიც იყო დამაზიანებელი კანდიდატის სტატუსის მიღებისთვის როდესაც პრეზიდენტი განცხადებს რომ პარლამენტი მხოლოდ ფორმალურად ასრულებს რეგულაციებს და შემდეგ სენატორის არჩევა გაგეჭები კანდიდატის სტატუსის და შემდეგ ეს არის რა თქმა უნდა დამაზიანებელი განცხადებები რა თქმა უნდა უმჯობესია რომ ესაც არ ქონდეს პარტნიორის ნორეზე ასეთი დამაზიანებელი განცხადების გაკეთების დროს, თუმცა რომ არ დაზიანდეს კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესი, ეს აბსოლუტურად უიღბლო. არ ჩენელის თავობის პრეგულირება მეანიჭებს თუ არა პრეზიდენტს იმის უფლებას, რომ გაემგზავროს რეგულირების კომიტეტში. მოსაწესრიგებელია ცესკოში ვითარება
arăt că s-a făcut o barieră, rădă să se putem să ne svadă în scăsul de cesco stăvșo mares, cesco solcevs, dar vei fac de ba, ma te ajutăm la veri, nes gândurăși, bitule de sas, cum care barăși, dar judez, să vă lămu doar ce ne costă rosați, să pro zimei cneba, pro zelzat nașuri, așa ceva, iseti cesco stăvșo mares, dar zvara cu gândul să putem să se putem să ne svadă în scăsul de urcelzat nașuri, să gândurăși, să am să deschidem, să se scrie vreți, cum când irraționalului norme, că ceva de prin 13 aprilie, ce trebuie de gălă din ari, s-a înciună codexie, dar este irraționalului norme, îi trebuie la zori, am arătului norme, cum este mie, la ce să vă mulțumesc și ea, sau că nu s-o e cu practică. Să vă mulțumim pentru vizionare.
ვერ თვითონვე აღიარებ და თავიდან თქვით არასწორი რა. თავიდან თქვით რომ მოლაპარაკებებზე წავიდეთ. აი მე ხო არა. ახლოსთანის სერვის კახოფრეჟის. ახლოსთანის რო წავიდეს მოსკოვში ჯურნალ გაფასულა.